როგორც ყველასთვის ცნობილია, 4 მარტს ბრიტანეთში მოკლეს ყოფილი ორმაგი ჯაშუში, რომელიც ბრიტანეთის მოქალაქეობას ფლობდა და რომელიც მოკლეს ნერვული აგენტის გამოყენებით. ეს ითვლება მოკლეს არა, მოწამულია და სავარაუდოდ ვერ გადარჩება, მაგრამ დავალოდოთ მაინც. თავის ქალიშვილთან ერთად. სამწუხაროდ, როგორც გავრცელდა ინფორმაცია, მისი გადარჩენის შანსი ნულამდეა გატოლებული. დიახ, ეს ნერვული აგენტი, რომელზეც არის საუბარი, არის ერთ-ერთი ყველაზე ტოქსიკური, რაც გიოდესმე გამოუგონიათ და იწევს იმას, რომ ტვინის ნერვული ფუნქციები იზღუდება, ის ვეღარ აწვდის კუნთებს და სხვა ორგანოებს შესაბამის ბრძანებებს და შესაბამისად მთელი ორგანიზმი იშლება. ეს იყო, როგორც შემდგომ პოლონელებმა შეაფასეს, პირველი გამოყენება ამ სახის ქიმიური იარაღის მეორე მსოფლიო ომის შემდგომ. ამ მოვლენების პარალელურად ბუნებრივია ბრიტანეთის ხელისუფლებამ რაღაც პასუხები გასცა, ეს პასუხები ყველამ ვიხილეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია. კონკრეტული პასუხები იყო საკმაოდ. დიახ, ტერეზა მეიმ პარლამენტის ხდომაზე თემთა პალატაში 23 რუსი დიპლომატების ბრჭყალებში გაძევების შესახებ მიიღო გადაწყვეტილება და ამას მოყვა მთელი აურზაური, რომელიც ახლა საერთაშორისო ურთიერთობებში დამდგარი და რომელზეც ყველა საუბრობს. აი, რა ხდება პრესაში? როგორ შეაფასეს ტერეზა მეის გადაწყვეტილება, უწოდეს ამ გადაწყვეტილებას რადიკალური შესაფერისი თუ? ტერეზა მეის გადაწყვეტილება პირველ რიგში შეაფასეს, რა თქმა უნდა, მისი ოპოზიციის წევრებმა, იმიტომ რომ ბრიტანეთში ასეთი პრაქტიკა ოპოზიციას გააცნო, მთელ პარლამენტს გააცნო თავის გადაწყვეტილება ტერეზა მეი ოპოზიციის წევრებიდან. მნიშვნელოვანი ალბათ და ხაზგასასმელია ორი ადამიანის განცხადება, ეს არის ჩრდილოვანი თავდაცვის მდივანი და ჩრდილოვანი საგარეო საქმეთა მდივანი, რომლებმაც საკუთარ განცხადებებში ხაზი გაუსვეს მხარდაჭერას ტერეზა მეის მიერ არჩეული კურსისა, რომ ლეიბორისტული პარტია დგას იქ, სადაც ეხლა დგას კონსერვატიული პოლიტიკური ელიტა ტერეზა მეის გვერდით დგას ამ გადაწყვეტილებაში, როგორც ჩანს. Ну, თვად სრული პოლიტიკური ელიტა მის გვერდით არ დგას, ლეიბორისტულ პარტიაში ძალიან ადამიანები, რომლებიც სკეპტიკურად უყურებენ მეის გადაწყვეტილებას, მათ შორის ლეიბორისტული პარტიის ლიდერი ჯერემი კორბინი, თუმცა ჯერემი კორბინმა შეიძლება ითქვას უკან წაიღო თავის სიტყვები და თქვა, რომ ის ამოდიოდა იმ დაშვებიდან, რომელიც თავად ტერეზა მეიმაც გააკეთა ამ საკითხთან დაკავშირებით. BBC-ს ინფორმაციით ჯერემი კორბინის პრესპიკერმა გააკეთა განცხადება, რომ ბევრჯერ შეშლია უკვე ბრიტანეთს და ეს გულისხმობდა იმ ფაქტს, როდესაც ერაყის შესახებ გაავრცელეს თავდაცვის უწყებებმა განცხადება, რომ იქ იყო მასობრივი განადგურების იარაღი და ამაზე იყო სწორედ აპელირება, რომ კიდევ ერთხელ ხო არ ცდებით, ნაადრევი ხო არ არის მსგავსი ჩქარი გაწოდებების მიერ. შვედეთის პრემიერ-მინისტრმაც გავრცელა ინფორმაცია, რომ სანამ ოფიციალურ დადასტურებული პასუხი არ იქნება, მანამდე ის ოფიციალურ განცხადებას ამ თემასთან დაკავშირებით, აი ეს ძალიან გაბრაზებულია, მაგრამ ამ თემასთან დაკავშირებით ოფიციალურ პასუხს გამოძიების დასრულების შემდეგ გააკეთებს. საინტერესოა, აი გარდა ბრიტანული პრესისა, მსოფლიო მასშტაბით რა იწერება, აი მაგალითად რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც გამოკვეთავს მსოფლიო პრესა? პირველი საინტერესო პასუხი, რომელიც მიიღეს ბრიტანელებმა, იყო ბუნებრივია რუსეთის მხრიდან, მაგრამ რუსეთის მხრიდან ტრადიციული განცხადებები, რაც მოყვა მაგალითად გაეროში რუსეთის განცხადება ან ოფიციალური საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, ეს იმდენად საინტერესო არ იყო, რამდენადაც ბრიტანეთში, გაერთიანებულ სამეფოში რუსეთის საელჩოს განცხადება ტვიტერზე მათ გამოაქვეყნეს ფოტო თერმომეტრი, სადაც მინუს 23 გრადუსია ნაჩვენები და წერია, რომ ჩვენი და ბრიტანეთის ურთიერთობა დაეცა მინუს 23 გრადუს ცელსიუს ტემპერატურაზე, მაგრამ ჩვენ არ გვეშინია სიცივის, ან ეს სარკასტული. ეს მასშტაბის გავრცელდა ინფორმაცია, რომ დიდ ბრიტანეთში შეიძლება იგზავნოს რაშა თუდეის მაუწყებლობაც, ამაზეც მინდია და საუბარი. კი, ბევრი მიმართულებით დაიწყეს საუბარი, იმიტომ რომ ტერეზა მეის განცხადების პათოსი მთავარი იყო, რომ რუსულ აგენტურას უნდა შეეზღუდოს რუსეთში მოქმედების საშუალება. როდესაც ის საუბრობდა 23 ეგრეთ წოდებული დიპლომატის გაძევებაზე, ის ხაზს უსვამდა იმას, რომ ეს 23 დიპლომატი სიამდვილეში დიპლომატი არ არის. სიამდვილეში ეს არის რუსული ჯაშუშური ქსელი, რომელიც ბრიტანეთში არ უნდა საქმიანობდეს. აქ საუბარია ფრენის გამკაცრებაზე, ვიზების გამკაცრებაზე, საუბარია მათ შორის რუსული კაპიტალის ბრიტანეთში შედინების უფრო მკაცრ კონტროლზე და ასე შემდეგ. ამასთანავე საინტერესო განცხადება ამას უპასუხა ბორის ჯონსონმა, ბრიტანეთის დღევანდელმა საგარეო საქმეთა მდივანმა, რომელმაც თქვა, რომ რუსეთის ეს ცინიკური განცხადებები არის ერთი მხრივ იმის ნიშანი, რომ რუსეთი თითქოს ცდილობს უარყოს ბრალდება, მეორე მხრივ კი არის იმის ნიშანი, რომ რუსეთი ტკბება იმ მდგომარეობით, რაცაა, და ეს მიუთითებს სწორედ რუსეთის ბრალდებას. ნახოთ, რუსული პრესა როგორ გამოეხმაურა ამ ყველაფერ, საინტერესოა მათი შეფასებები და მათი კომენტარები. რუსული პრესიდან ყველაზე საინტერესო იყო ლავროვის პასუხის განხილვა, რომელსაც ყველა პრესა სხვადასხვანაირად ციტირებდა. მაგალითად, როიტერი თუ ამბობდა, რომ ლავროვის პასუხი, როიტერის რუსულ გამოცემაზე მაქვს საუბარი, თუ ამბობდა, რომ
ლავროვის პასუხი იყო, რომ ისინი ასევე გააძევებენ დიპლომატებს და გააძევებენ მალე. სხვები ციტირებდნენ, რომ ისინი ეს ინფორმაცია შეხვდა ქართულ პრესაში, სხვათა შორის ყველაზე ხშირად, სწორედ. დიახ, მაგრამ ეს არის დადასტურებულად, რომ მართლა ასე თქვა. სხვადასხვანაირად ციტირებდნენ ლავროვს. ლავროვს ციტირებდნენ მეორენი, შემდეგნაირად, რომ სანამ ჩვენ გავაძევებთ ბრიტანელ დიპლომატებს, ჩვენ ამის შესახებ ვაცნობებთ ხელისუფლებას ბრიტანეთის, იმიტომ რომ ჯენტლმენები იქცევიან ასე. ბალხა, სანამ გავაგზავნებთ საუბარს, ჩვენ Skype-ით უნდა შემოგვიერთდეს გიორგი ბაძიძე, საქართველოს ყოფილი ეს ჯგარტიანებულ სამეფოში და შეგვიძლია ჩვენთან ერთად იყოს, შენს თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდება, შეიძლება ჩვენთან ერთად ესაუბრო, ბატონ გიორგის, ბატონ გიორგი ბაძიძე, მოგესალმებით, ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ და ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ დაძაბული დღე იყო სოფლიოს პოლიტიკ კურ ცხოვრებაში გუშინდელმა ტერეზა მეის განცხადებამ ძალიან შეცვალა ბევრი პოლიტიკოსის დღესდღეობით. შესაბამისად, რომ ვისაუბროთ მისი გადაწყვეტილების შესახებ, აი თქვენ რომ შეაფასოთ, ეს იყო დაკავშირებული მხოლოდ სკრიპალის მოწავლას ფაქტთან დაკავშირებით, ეს იყო ზოგადად ბრიტანეთის დაგროვილი, ну, ესე ვთქვათ, ღვარძლი რუსეთის მიმართ. თუ ეს მხოლოდ იყო ამ აგენტის მოწამვლის გამო, მსგავსი ტიპის აჟიოტაჟი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევის. ბრიტანეთის რეაქცია რუსეთის უკანონო აგრესიულ ქმედებებზე წლების განმავლობაში განცდიდა ევროპას. ეს მთელი დასავლური სამყარო მრავალი განმავლობაში ბრიტანეთის შეპირებდა არ გაემწვავებინა ურთიერთობები რუსეთთან. ზოგჯერ ჩვენ ხარჯზე, როდესაც რუსეთს შერჩა მრავალი აგრესიული ქმედება, მაგრამ ერთი დასკვნაც ყველა დღეს უკვე გამოს არის ის, რომ მეტი დათმობა დაყოლოდა პრაქტიკულად იწვევს უფრო მეტ აგრესიას რუსეთის მსგავსი სახელმწიფოს ხელში. ესეც მაშინ დარჩა ადეკვატური პასუხის გარეშე. შედეგი იყო უკრაინა, შედეგი სირია, რუსეთის ღია ჩარევა პოლიტიკურ პროცესებში, თავად ბრიტანეთში, ბრექსიტში, შემდეგ შეერთებული შტატების არჩევნებში და ასე შემდეგ. ანუ გამოიკვეთა ჯაჭვი და ლოგიკა რუსეთის ქმედებების, რომ ის ეძებს კონფლიქტს დასავლეთთან და ყოველ ჯერზე, როდესაც ის რბილ, არაადეკვატო პასუხს იღებს, გადადგას უფრო თავხედურ თამამ. დიახ, დღეს რამოდენიმე პრესამ, რამოდენიმე მედიასაშუალებამ გაასაჯაროვა ეს ინფორმაცია, რომ რუსეთს ნამდვილად არაცხობდა წინა საარჩევნოდ და მსოფლიოს ჩემპიონატის წინ მსგავსი ტიპის კონფლიქტი, თუნდაც დიდ ბრიტანეთთან, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს კონფლიქტი გადაიზარდა დიდ ბრიტანეთის პირებში. ჩვენ ვიღაც აწყობდა, ჩვენ ვიღაც ჯდება რუსეთის პოლიტიკური სისტემის ლოგიკაში, გარდა იმისა, რომ ის რაც მოხდა, პასუხობს პუტინის მუქარას რუსეთში, რუსეთიდან გაქცეული ჯაშუშების მიმართ, სიტყვას სიტყვით ამ ნათქვამი, რომ ის მოუღეს ყველას, რაც 30 მეტრი აიყო, ეს ერთი მეორე, ზუსტად არჩევნების წინ, უკეთ იმისა, რომ პუტინის ნათქვამდა არ ყავს ეთეორული ეკოლოგია და არნარი თეორული შანსი არ უწევებს იმის სხვის გამარჯვებისა ამ არჩევნებში, ერთ სამშობლობა თუნდაც ავტორიტარული რეჟიმის ისტორიის რომ შეიძლება ის დემოკრატიული და აგარი პროდუქტი არ იყოს საქართველოს საზოგადოების მიმართ, მაგრამ სულწირეთ თუ არა მხარდაჭერა მოჩიება მაინც ჭირდება ამ საზოგადოების, ანუ რეჟიმის სტაბილურობისთვის აუცილებელია იმის შეგრძნება საზოგადოებაში, რომ ეს რეჟიმი რომ არა, აი ის ბოროტი დასავლეთი ფონდის იმის სიმსუკეთებს რუსული ხელისუფლება რამდენი წელია, ეს რეჟიმი რომ არა, რუსეთს რაღაცა საშიშროება განმარტება. რუსეთი უნდა იყოს წარმოჩენილი როგორც ალყაშემოწმული ციხესიმაგრე, რომლის მთავარი ბურჯი და დამცველი არის გმირი ყოჩაღი ძლიერი პუტინი.